აი ხო ვიძახოდი რა მაგის დეტავადი. აი ვიძახოდი რომ ყაველაშვილი არის ბიჭო სიტყვის კაცი რა. აი მართლა სიტყვის კაცია რა. აი ხო თქვა ის ჭარბწონიანობა ღუპავს ქართველ ერთსო და ის სივსუქნეები ღუპავს. შეასრულა ძმა. შეასრულა და აგე რა ამ ნახატს დაგაუნგანებს პატარა ხანში ქართველო ერო. მაგრამ ახლა აბა შენ მასე ნუ კი უყურებ. მასზე არ შეიძლება რაც მასე ყურება რაც. ამას ჯანსაღი თვალით უნდა შეხედო. ტუალეტში ვერ გახვალ. მაგრამ სამაგიეროდ ტუალეტის გაღარდი ეგეზოგება. ეგ არა, შეყავათი? შეყავათი, აბა რა არის? გაგიმარჯოს ყაველაშვილო ღმერთმა. აი ნამდვილი პრეზიდენტი ხარ რა, რომელიც ხალხზე ზრუნავს და გავხდებით სულ ყველა წანწკრები. მე რა რომ ტრაკზე ომონიის წელები გვექნება. მადლობთ ყურადღებისთვის. გაიხარე, ყავე!.